როდესაც აი როგორც ავღანეთში ბევრმა დატოვა ესე იგი თვითმრინავებით თავია ეს ეს ქვეყანა ხო აი თქვენი ამფსონები რომ დატოવેნ ამ ქვეყანას არც საქართველოსაა, ავღანეთი და არც ჩვენ ვართ ტალიბები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სცენარი იქნება იგივე, რომ დაატოვებენ ის ხალხი ამ ქვეყანას, თქვენ რო გაფინანსებენ, თქვენ რო ესე იგი გუნდრულ გიკმევენ. აი მე მე მართლა მეშინი არა რაც მაგალითად ნაცისტურ გერმანიის გერმანიის დასრულების დროს მოხდა, როდესაც ნაციზმი დასრულდა 45 წელს და ჟურნალისტებს იქ როგორ როგორ გაуწყო და უბრალო მოსახლეობა, რა ვიღაცა ჯგუფები თქვენი ახ, იგივე თქვენ იმ დღეში არ ჩავარდეთ, იმიტომ რომ თქვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა დღე გვაფურთხებ სულში. დღედაgergetis კრიტიკული მედიად რო დაიქვით, sats chans, ერთი მაინტერესებს, მეორე მხარე, გაგიგონეათ ესე იგი ხალხი ეძახის თავიან თავს დემოკრატიულ და კრიტიკულ მედიად და დააჯდებიან, ესე იგი, აი ხა აქ დიდი მაგი და არის, დააჯდებიან, ესე იგი, ეს თავიანთი, ესე იგი, დამქაშები და ლაპარაკობენ იქ და ერთი კაცი ერეი განსხვავებული პოზიციის ქონა, რომელმაც მაგალითად ხელ ლანძღავენ. ხო, ლანძღავენ და ეს არის მაგათი კრიტიკული მედია. იმიტომ რომ ვიღაცა რო დაცوان იქა და ალაპარაკონ, იციან რომ ესე იგი უცალშენა ჩაუვარდებათ. იმიტომაა მაგალითად მე რო და იმასქნა, რა ქვია, დამბლოკა ტელეპირველმა, როდესაც მაგალითად ვახო სანაიამ რო ვერ მიაღწია გამარჯვებას აი ამ დებატების დროს, მე საქმის გარჩევას აპირებდა ჩემთან და ბოდიშებიც მოიხადა ვიღაც ვიღაცებმა მაგ ტელეკომპანიაში და ეხლა აი მე ვიძახი რომ გეშინოდე თქვენ, იმისი რაც იქნებოდა ხვალ. იმ იმ თვითფრინავებზე ყოლა ვერ ახვალ თქვენ ვერახვა თქვენ და ძალიან თუდა დაამთავრებთ. მე არც ფიზიკური ანგარიშწორებისკენ მოუწოდებ ვინმეს და არც რაიმე ზეწოლისკენ მოუწოდებ, მაგრამ ვერ დააკავებს მოსახლეობას ვერავინ, ვერ აღუდგება წინ. საქართველოს მოსახლეობას ვერ აღუდგება წინ და ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დროზე გონს მოეგეთ და ნუ აწამლებთ მოსახლეობას და ნუ შხამავთ მოსახლეობას და ნუ იგესლები და ნუ გვვაყენებთ შეურაცხყოფას. დიდი